მე მაინტერესებს რა ტიპის კორუფცია და რა დონეზეა კორუფცია თქვა საქართველოს უფრო კონკრეტულად რო ვისაუბროთ ამ საკითხზე და კიდევ მაინტერესებს აი რა ტიპის კორუფციის საფრთხე დგას თქვა დღევანდელი მონაცემებით საქართველოს წინაშე Thank you.
Ну ისე ბატონო რეკლესა მაქვს შეკითხვა. Ანუ მე მაინტერესებს სტატისტიკა, ანუ უფრო კონკრეტულად სტატისტიკა, თქვათ, ანუ დანაშაულების რიცხვი ამ როგორია და აი თუ არის დაშჯილი, აი სტატისტიკა მაინტერესებს რამდენად არის დაშჯილი, თქვათ, ამ დანაშაულისთვის გამოვლენილი ადამიანები. პროკურატურა აწარმოებს ამ ხო, აი თქვენი კვლევის თანახმად, აი მისი აღკვეთის მთავარი პრობლემა რა არის დღეს? შეიძლება. აი თემ დაგისვათ შეკითხვა და რაღაც კონკრეტულად არ გიპასუხიათ. კონკრეტული მაგალითი რომ მოგვიყვანოთ, რა ტიპის კორუფციის საფრთხის წინაშე დგას საქართველო? Thank you.
Thank you.